ფოთში კორონავირუსის ორი ახალი შემთხვევა გამოვლინდა. საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის ინფორმაციით, სულ გამოკვლეულია 33 პირი, აქედან 26 ინფიცირებულების კონტაქტია, 5 ეპიდკერიდან, 2 კი საკარანტინო სივრციდანა. Რაც შეეხება თვით იზოლაციაში მყოფ პირებს, სულ 46 პირი გადის აღნიშნულ რეჟიმს. ყველა მათგანის ჯანმრთელობის მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია. რეგიონში მიმდინარე ეპიდსიტუაციაზე გთავაზობთ სამეგრელოს ემუსვანეთის გუბერნატორის მოვალეობის შემსრულებლის მალხას თორიას კომენტარს. რეგიონის მასშტაბით მიმდინარე წლის 27 სექტემბერს აღებულ იქნა 200 ნიმუში. ზუგდიდის ლაბორატორიაში შემოწმებული იქნა აღნიშნული ნიმუშები და რეგიონის მასშტაბით სულ დადებითი ყავს 20 ინფიცირებული. მათ შორის ერთი არის საბერიოს კლასტერი, ერთი არის მარტვილი, 3 ფოთი და 15 ზუგდიდი. ზუგდიდში ინფიცირებულთაგან 14 არის არასრულწლოვანი მოსავლე, ერთი არის ადრე გამოვლენილი კონტაქტი. აღნიშნულიდან გამომდინარე, ზუგდიდის მუნიციპალიტეტის 3 სოფელში, ეს არის რუხის საჯარო სკოლა, დიდინეზის საჯარო სკოლა და ინგირის პირველი საჯარო სკოლა, გადავა დისტანციურ სწავლებაზე. რეგიონის მასშტაბით დაინფიცირებულები გვყავს 92 მოქალაქე. გარდა ამისა, საკარანტინო სივრცეებში მოთავსებულია 178 მოქალაქე. მოგეხსენებათ, რომ ზუგდიდის ინფექციური საავადმყოფოს ლაბორატორია აწარმოებს კვლევებს ძირითადად რეგიონის მასშტაბით, რაც კი ტესტები არსებობს. აქედან გამომდინარე, გადატვირთულობის გამო ტესტებზე პასუხი მოდის ღამის საათებში და დილიდანვე უკვე ყველა ღონისძიებები ტარდება, რათა გამოკვლეულ იქნას ინფიცირებულთა კონტაქტები. ფოთის შემთხვევაში 3 პირს ხშირი ურთიერთობა აქვს ქალაქ ბათუმთან და წარმოადგენენ ბათუმის კლასტერს.